გამარჯობათ. ესე იგი, всем привет. ესე იგი, ეს არის თათია საჩუქარი. კი, და რომელსაც დიდი ხანი ველოდებოდით, რომ გადმომეცა, და მეჭყუბებოდა. ესე იგი, აგერ, ესე იგი, ვიწყებთ unboxing-ს. Unboxing-ი, ესე იგი, ეს არის ბრიტანული unboxing-ი. აჰა. ნახეთ. ყველაფერი არის, ნუ რეტრო, ვინტაჟი, ახალი ის არის. კოლექციონერებისთვის diecast models. ნახეთ, ექსკლუზიური მოდელია. Collectors model. ყველას აქვს თავისი პასპორტი, ნომერი. ეს არის ორსართულიანი ავტობუსი, ესეთი ფერია რაღაცა. First edition. მუქი შინდის შინდია, ხო. ადრე იყო ესეთი ავტობუსები, დადიოდა, ხო? ძალიან ბევრი სხვადასხვა ფერის ავტობუსები იყო, ხო? ლამაზია, ხალხო. და თათი არის ნამყოფი ამ ავტობუსების მუზეუმში, რა თქმა უნდა. მაგათი სატრანსპორტო მუზეუმის ასწაულია. ეს მეორე ვაიმე, და იქ კიდე რაღაცას ვხედავ. ეს არის ეს ჩემი ეს დევიდისგან, დევიდმა იყიდა პირადად და თქვა რომ არ გახსნაო სანამ არ ჩახვალო. მართლა? ანუ შენ გინდოდა გახსნა, ხო? შენც არ იცი რა არის. არა, არ გამიხსნია. ნახო, ხედავ, არ გამიხსნია. ჩვენ ვართ გია აგირბას რესტორანში, მიმინაში, მეგობრებო. ეხლა დავაგემოვნებ. თან ველოდებით ჩვენ. აუ, ნახეთ აბა როგორია? აა წითელი, ხო? მძიმე, ნახეთ როგორი. მძიმეა, ხო, მძიმეა. 15 ნომერი ყოფილა, ესე იგი. ნახეთ, ნახეთ. და London Standard, ეგრე ქვია, ხო? London Standard. London Standard. მანახე რო მძიმეა, დამაჭერინა ხელში. აა, ნახე როგორი მძიმეა და ეს ნახე სახელური, აქ ხელს კიდებდი, სანამ ჩახვიდოდი. ეს არის 30-იანი წლების, ხო? აჰა, არ შენ ესე დიდი გიგატავია, გიგზავნია? Oxford Street. ხო, ესე იგი 15 ნომერია, ხო, ესე იგი ოქსფორდის იმიდან ციხესიმაგრემდე, ხო, თაუერის ხიდამდე. ნახეთ. 15 ნომერი, აბა ჰე. ესე იგი. აი, დევიდის აი ეს დევიდის. მსოფლიო გავაგეშე უკვე ჩემი კოლექციონერობით. Beautiful. აბა და კიდევ შემდეგი. და ეს ყველაფერი არ არის. ეს ყველაფერი არ არის. საიდან მოვიდა, ვინ ჩამოიტანა, რით ჩამოიტანა. ცნობილ ნაღიძებს. აა, რით ჩამოიტანა. და ეს კიდევ ერთი კოლექტორისთვის, კოლექციისთვის. ეს არის first edition Oxford ექსკლუზიური კოლექცია. ნახეთ, ოპა. აა, ეს არის ერთ ხო. აი ნახე, მე კარგია რომ სხვადასხვანაირები ვიყიდე. საერთოდ სხვადასხვანაირი. ეს არის უფრო ძველი ავტობუსი. აბა წაიკითხე ხა მაგას რა წერია? ეს არის ნახე Harrington. ხო. ხო? აჰა. ეხლა ეს არის ექსკლუზიური. ეს არის ექსკლუზიური რაღაცა. ესე იგი, ესეც არის მარშრუტს გეტყვი. ეხლა მოიცა, აგერ წერია ბოლოში. ნახე რამდენი ჩამომიტანე. სათვალით ხალხნო. ვეღარ ვხედავ. ნუ მოკლედ წავიკითხავ მერე რა. ანუ ესე იგი ერთ სართული ხო. აჰა, გასაგებია, მაგას მერე განვიხილავთ კიდევ. ნახე, ესეც არის მთელი სერია, ნახეთ. აი ეს არის მთელი სერია. კი ბატონო, ეს შენ გაქვს ეხლა. ეს სხვადასხვა ვერსიებია, ეს, ხო, და ეს. ეგ ხო, ნავთობის მანქანა წინა იმის, ხო. ესე იგი, რამდენჯერაც წავა თათია სახლში ლონდონში, იმდენჯერ ივსება ჩემი გარაჟი. კი ბატონო. და ეს არის ეხლა კიდე მანახე ჩურჩხელა ჩემგან. კიდე რაღაცა მოიცა. ეს არის მაკუნასთვის, რო არ მაღირსე. ეს არის მაკუნას, რომ მეთქი ახალწლოვანმა საყურეები გაეკეთე, მაგრამ ძველი ახალი წელი გაიკეთოს. საახალწლო ა ბატონო, ეს მაკუნას ჩემგან. ეს და კიდე მოდის ჩურჩხელა მისი აღმატებულობა. კი ბატონო, ესე ძალიან კარგი ჩურჩხელაა სხვათა შორის. ჩურჩხელა. Very tasty. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. Yeah. ძალიან გამახარე. Great. ესეთი გადასარევი საჩუქრები. ძალიან, ძალიან. ხედავთ რა ხდება მეგობრებო. ესე შენს კოლექციას შეემატა ჩემს კოლექციას შეემატა ერთდროულად სამი უიშვიათესი მოდელი, რომელსაც ვერც გამოიწევ, ვერც შეიძენ თუ არ ჩახვედი. ეს არის ნაყიდი. პირდაპირ ბრიტანეთში თუ არ ესე იგი, ჩახვედი. ესე ქვია საშობაო. არქეიდ, მაშინ რაღაც ესეთი ძველებური პასაჟივით იყო პასაჟი, არქეიდ ეგრე ქვია და აი იქ არის ნაყიდი, სადაც არის სპეციალური ესეთი მაღაზია, ხო, რო თან იქ მიცნობენ უკვე რომ მივდივარ და ნუ რა ვიცი ხო მე და რა თუნდა ამ ხალხს ამდენი ავტობუსი რო იძახიან არა, არა, გიცნობენ უკვე იქ როგორც კოლექციონერს ამ სურათებს, რა დღეშია. ოკეი. აი ესეთი ამბებია მეგობრებო, მერე განახებთ კიდე აუცილებლად გია აგირბას გადასარევ ხაჭაპურებს. ერთი წადი, ერთი წამით. აი ესე. აბა, მესატე ხა თათას გავგზავნი უცბად. და ესე, ა? ესე იგი, აგერ ნახე. მიშას კოლექციას შეემატა საოცარი ახალი საჩუქრები. ნახე, აი ესე. ეს ის რაღაც მინი მოდელია საჩუქრის, ნახეთ. უსაჩუქრო და ნუ მოკლედ ძველი და ახალი წელი დარჩა ხო და მაკუნას იმედია გამოადგება სამსახურში ნახე, გაიკეთებ. ნახე, ძალიან მაგარია. აბა რა. ოკეი, აჰა. ძალიან დიდი.